მოგესალმებით ყველას, მადლობა ინტერესისთვის. მინდა არა მხოლოდ პროფკავშირის წევრებს, არამედ მთლიანად ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მიულოცო ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული ბრიუსელში საქართველოს პროფკავშირების გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ეს არის ფაქტიურად უპრეცედენტო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ITU-სი აერთიანებს ევროკავშირის წევრი ქვეყნების პროფკავშირებს და ამ საერთო ოჯახში საქართველოს პროფკავშირების გაწევრიანება, ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეული მშრომელის ხმა, თითოეული მშრომელის გამოწვევა ხდება ასევე ამ დიდი ევროპული ოჯახის გამოწვევა, რომელსაც აქვს ძალიან მჭიდრო და გავლენიანი ურთიერთობები ევროკავშირის ყველა სტრუქტურასთან და ბუნებრივია საუკეთესო გამოცდილებები და გზა, რომელიც გაიარეს ევროპელმა მშრომელებმა, ევროკავშირის წევრი ქვეყნების მშრომელებმა, აი ამ გამოცდილებების გაზიარება, დანერგვა მოხდება საქართველოში. ასე რომ ადვოკატირებას, რომელსაც ეწეოდა საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება, ეს იყო მინიმალური ხელფასი უმუშევრობის შემწეობა, საპენსიო რეფორმა, სოციალური დიალოგი, შრომის უსაფრთხოება, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არაფორმალური დასაქმება, ეს ყველაფერი ასევე ხდება ამ დიდი და ძლიერი ოჯახის გამოწვევა და პრიორიტეტები. მე ბედნიერი ვარ, რომ ქალბატონი ესტერ ლინჩი, გენერალური მდივანი ამ ორგანიზაციის, უშუალოდ ჩამობრძანდა საქართველოში, ჰქონდა საინტერესო შეხვედრები, რომლის შესახებაც თვითონ მოგიყვებათ და თვითონ მან ექსკლუზიურად თქვენ, ფაქტიურად მედია არის ამის პროფკავშირის წევრებზე უფრო მალე საქმის ყურში აი ამ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რომელიც იქნა მიღებული საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებასთან მიმართებაში. მე ამ თემაზე შემიძლია დაუსრულებ და ვისაუბრო, მაგრამ თქვენთვის უკეთესია ალბათ უშუალოდ ჩვენი ლიდერისგან, ესტერ ლინჩისგან მოისმინოთ ამ თემებზე პასუხი. კი, გეტყვი. კი, მაგასაო. თან წემ პასუხს, კი არ ვაჭერებ და სხვას კი არ გადავწერ. თან გადავდივარი. კი ბატონო, ეს ნაწილი. გავწერ ხო. მნიშვნელოვანი არის, რაც ჩამოთვალე ეს თემები. ამ თემებს ლობირებდა, ადვოკატირებდა მხოლოდ საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება. თქვენ იცით იგივე ევროკავშირთან 9 პუნქტიანი, ესე ვთქვათ, რეკომენდაციები. იმ 9 პუნქტში სამი არის, ესე ვთქვათ, ჩვენი მიმართულება. ეს არის სოციალური დიალოგის გაძლიერება, უმუშევრობის შემწეობა, მინიმალური ხელფასი და ასე შემდეგ. თუ საქართველოს პროფკავშირებმა, ესე ვთქვათ, იმ პირობებში, რა პირობებშიც იყო, მოახერხა შრომის კოდექსში, რომ ცვლილებები შესულიყო, შრომის ინსპექცია აღდგენილიყო და ასე შემდეგ, გარკვეული მიღწევები აქვს, ბუნებრივია ევროკავშირის წევრი ქვეყნების პროფკავშირების გაერთიანებასთან ერთად ამ საკითხებს უფრო მეტი ყურადღება დაეთმობა და დღევანდელი შეხვედრა მინისტრთან სწორედ ამის დასტური იყო და უახლოეს პერიოდში თქვენ უკვე ნახავთ თემებს, რა თემებთან დაკავშირებით ექნება საქართველოს მოსახლეობას გარკვეული, ასე ვთქვათ, ამოსუნთქვის საშუალება იმ ნეოლიბერტანიალურ გარემოში, რომლის პირობებშიც მას უწევდა მუშაობა, უწევდა მოღვაწეობა და ნუ ბუნებრივია ასევე სასამართლოებთან დაკავშირებით გვექნება ძალიან კარგი გამოცდილებების გაზიარება, რომელიც არის ირლანდიის, სლოვენიის მაგალითები, რომ წლობით არ მოუწიოთ საქართველოს მოსახლეობას სასამართლოებში დგომა შრომით დავებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის მაინც პრიორიტეტული მინიმალური ხელფასია და იმედი მაქვს, რომ ამას მივაღწევთ. So good that big one when George is a candidate country status. And თავიდან რა იყო პირველი ნაწილი ქვეყნის? სტრატეგიას უნდა ევროდოს საქართველოს დასახმებელი და ქვეყანა
So what kind of decisions are to be made, you know, which will favor Georgian employees? So I also want to say good afternoon to everybody. And and also want to answer some of the previous questions, because it is a good question, what changes for workers? Because that's what trade unions are all about, is what will it mean for working people, the fact that the GTUC has joined the ETUC? And I put it like this, it's very important that the workers of Georgia are represented in every room where decisions are going to be made that are going to affect them. Ძალზემ შეიძლება რომ ორგანიზმოდეს ქართველი მშრომელების ხმა იმ დარბაზებში, იმ ოთახებში, სადაც ხდება გადაწყვეტილების მიღება, რომელიც გავლენას იქონიებს ქართულ მშრომელებზე, ქართულ დასაქმებულებზე. And the ETUC is recognized under the EU treaty as being the voice for working people and their trade unions for all forms of social dialogue. Და ევროკავშირის ხელშეკრულების თანახმად, სწორედ ევროკავშირის პროკავშირების კონფედერაცია მიჩნეულია სწორედ იმ ორგანიზაციად, თავარ ორგანიზაციად, სადაც უნდა გაისხმას მშრომელების ხმა ყველა მათთან დაკავშირებულ საკითხთან მიმართებაში. Everything from gender pay equality, health and safety, minimum wage, the rights at work, artificial intelligence, now we're beginning to discuss an industrial policy for quality jobs for every worker, every sector, every occupation. უკაცრავად მინიმალური ხელფასის საკითხს, ანუ ყველა საკითხი, რომელიც ეხება შრომით ურთიერთობებს, სწორედ წყდება ამ ორგანიზაციაში. So it's essential that workers in Georgia, their interests, their needs are properly there at that same table. Და რა თქმა უნდა, ძალზე მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ქართველი მშრომელები იყვნენ წარმოდგენილი იმ მაგის ირგვლივ, სადაც წყდება ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები. And then the other benefit is that all workers coming together in solidarity is how every single improvement workers ever made was achieved. Так я должен ещё на ром родесац ам шромелеб шорис არის солидарობა, соплюс სხვა სხვა შრომელებს შორის, მაშინ ხდება სწორედ იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც გაუმჯობესებს მათ ხვედრს. And to answer the question, the membership of the European Union has a set of guarantees for workers. Там рамут оператособа აქვს ევროკავშირთან ევროკავშირში წევრობას. Ეს უზრუნველყოფს რაღაცა სტანდარტის, გარკვეული მაღალი სტანდარტის უფლებების დაცვას დასაქმებულებისთვის. So the purpose of my visit here was to hear from the representative of workers in Georgia what's your assessment of how well your laws match with the rights, the European workers' rights. Да ჩემი მიზანი ამ ვიზიტის ფარგლებში იყო რომ გამეგვა ადგილზე საქართველოს პროფკავშირებისგან თუ რამდენად შესაბამისობაშია ასე ვთქვათ მათი საქმიანობა, მათი აქტივობა იმ როლთან რომელიც განსაზღვრულია ევროპის კავშირში და ევროპის ქვეყნებში. And to push the government to put in place a plan to deliver those rights. Да, агретве гаргоуцат зецола мовахтинот тавробазе, рата ман гаргоуцат ис надиджеби, რომელიც უზრუნველყოფს ამ უფლებების, ანუ შრომელთა უფლებების აღსრულებას. In particular relating to pay and conditions at work. Да, განსაკუთრებით ესე იგი შეეხება ესე იგი ხელფას და პირობებს, რა პირობებში უწევთ შრომელებს მუშაობა. Higher rank meetings in Georgia, you know, this Chinese meeting, with whom you met, and maybe a couple of words about these meetings, you know. I met with the Minister of Labour, and I'm afraid to say his name in case they don't say it properly. Can you say his name for me? The Minister of Labour. Yeah, and you satisfied? Yes, yeah, so I met with the Minister of Labour, and I apologise, I'm going to say his name wrong, but and I was
I was very encouraged by the meeting because it was a frank meeting. There was an acceptance that things need to improve, and there was an acceptance that the way in which we do that, the best way to do it, but also the way that's required to do it under the EU treaty, is through dialogue, through social dialogue with workers, their trade union representatives, and with employers. Мы шёпти шромис министрсо будущего тел дасахелебас вер гетквит ар махсусо срул дасахелеба ам саминистроси да мида гитхрат ром ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს ასე ვთქვათ შრომელების მდგომარეობა და მივედით იმ დასკვნამდე და სწორედ ეს იყო გზავნილი მინისტრის მხრიდან რომ ამ ურთიერთობების შრომელთა ურთიერთობების და შრომელთა მდგომარეობის გაუმჯობესება მათ შორის ევროკავშირის ხელშეკრულების ძალით შესაძლებელია მხოლოდ სოციალური დიალოგის გზით. We alerted the minister that the ETUC can be of help because we have assisted many workers and their trade unions in the accession process in the past. Და ჩვენ უთხარეთ რომ სწორედ ევროპის პროკავშირების გაერთიანება მინისტრ შეხვედრის დროს ხაზი გაუსვა გარემოებას რომ შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი დამხმარე ძალა ამ პროცესში რამე თუ ამის დიდი გამოცდილება გააჩნია ევროპის პროკავშირების გაერთიანებას წარსულში სხვა ქვეყნებთან მუშაობის თვალსაზრისით. And also because we're aware of the lots of different ways in which you can achieve the rights. There isn't necessarily one perfect way, there's lots of different ways, and so for us to be able to help the GTUC by bringing that information to the table, it will allow workers and their trade unions, and through social dialogue with the employers here, identify what's the best way for you here in Georgia. But there is no question the rights have to be delivered. No question about that. The question is how. Შეიძლება ამ სოციალურ დიალოგს და სასრული შედეგის დადგომას ამჟამად არსებობს სხვადასხვა მეთოდი, არ არსებობს სხვადასხვა გზა. არ არსებობს ერთადერთი გზა, მაგრამ მნიშვნელოვანია ყველანი შევჯერდეთ იმაზე, რომ აუცილებელია ყოველმხრივ დავეხმაროთ საქართველოს პროკავშირების გააერთიანებას, შეუწყოთ, წავახალისოთ იმისათვის, რომ ამ დიალოგის გზით მივახციოთ იმ შედეგებს, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის სასურველია. Now, he's a lawyer and I'm also a lawyer, so we had quite an interesting discussion about how we can make sure to deliver rights without necessarily having to go through lengthy and expensive court proceedings. ბატონის აღმოჩენის გულისხმობს, ისიც პროფესიით არის იურისტი, მეც იურისტი ვარ და მქონდა საკმაოდ საინტერესო მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ძალიან ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, ამასთანავე საკმაოდ ზვირადღირებული სასამართლო პროცესების გვერდით ავლით, მიღწეულდეს ის შედეგები, რომელიც იქნება ყველასათვის მისაღები. Because one of the key things about rights is you have to be able to get them, to make them real, other than that people lose confidence. Და ზომშონე უკლებთან დაკავშირებით რა არის, რომ ეს უკლებები და იყოს რეალური, არა ასე ვთქვათ თეორიულად, რამეთ ამ უკლებებით გამოყენების საშუალება კონდეთ ადამიანებს რეალურად. Და ეს რა თქმა უნდა ამ ადამიანებს შემატებს თვითდაჯერებას. I'm so hot though. What are steps you would expect from GTUC and what are those steps to be taken in order to come closer to ETUC and European family of trade unions? So my approach to leadership is to support our affiliates. So it's for the GTUC to identify what help they need from us when. But they're joining a family of trade unions, 45 million workers who want to help each other so that we can all succeed. So we'll be working with them to make sure that they have the information at the right time to deal with the right issues. In fact, that was one of the things I did ask the minister, is it would help us, rather than sending a deluge of information, it would help us to know the plan of the government in which, you know, which deficits are they going to put, are they going to address when, and that would help us do workshops, it would help us, you know, and also
I'm anxious to make sure that the employers also play their role in a positive way. So we have European level partners with employers, and I'll be talking to them when I get back as well about, no, this is not about saying workers don't need a minimum wage. This is about saying how can it be delivered. This is not about saying that there shouldn't be equality and non-discrimination. That's old-fashioned talk. Там это вот чеми функция, да чем молоба, ром максимальным хардачера, а мы учино, цели сахамцы поймись пробкашерибс, да март чурит саткмаунда, сакатулос пробкашерибс гаертиане бас. Мишоане ара марто истур, амдена каргия канони, тунда се испос минималур хелпаси шесхеб, анам шромисаб тхобишесхеб, ара мед реалурат, амдена ахсруле баде. Да сурет эсикнеба чуенен тавари приоритети, да амишесхеб ме бесаубреби, ама чурит сакатулос пробкашерибшесхеб, чуес партнер организации, ромотанец, мы к нему еще ходра, добро не без сейчас. 45 or 450 million? Yeah, 45 million. Ah, 45. We'll get to 450. I remember 3 years from the Soviet time, and I'm very glad that you are to be visiting our country. And you mentioned about Voice of Georgia employees. What is our And what do you think, what are the most serious problems when it comes to just challenges faced by Georgian workers? Maybe it's not a question pertinent to you, but still, you know, about working place quota in Europe. Do you work on those issues, you know, Georgian workers' quota in Europe? Yeah. So I will let Irakli answer for his support in that, that we live the value. So the important value for me, the ETUC, is that we support, fully back up and reinforce the authentic work, the authentic voice of workers here, which is the GTUC. But what I can say is one of the discussions that we have been having with the other trade unions is about how to make sure that workers from Georgia who are working around Europe are being taken into the trade union, understand what their rights are, and are able to advocate for their rights. No, we should not get caught up in what we are talking about. We are talking about the problems of the European Union. But I've been a trade unionist for a very long time now, and whenever I go to meet with workers, it's always on the list are health and safety, pay, and the security of their job. Да, мати ходят с тауре приоритета бира, это если как хелпаси, шроми сусабтхоеба, да, шроми самшоадгили стабилурупа. Рома тарда каргон тауре самшоадгили. I've been a feminist as well, and always pay for women. The struggle that is an unfinished revolution, and that's why the directive we won just a year ago, which is about equal pay for work of equal value. We'll finally be able to put on the table that the undervaluing of work that's done by women, we'll have the tool to challenge that. I am a feminist. I am a feminist. I am a feminist. I am a feminist. I am a feminist.
თუმცა გარკვეულ წარმატებებს უკვე მიაღწიეთ იმ თვალსაზრისით, რომ ერთ-ერთივე ღირებულების სამუშაოსთვის, რომ ქალბატონებმა და მამაკაცებმა მიიღეს ასე მიიღონ ერთნაირი ხელფასი, თუმცა ეს ბრძოლა ჯერ კიდევ გრძელდება. And then together in Europe we're working for a directive for a just transition to make sure that whether it's climate or whether it's digital, that workers are genuinely not left behind, and that means giving them a set of rights. Да, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა მუშაობთ ეგრეთ სამართლიანი გადასვლის პერიოდში. ეს შეიძლება იყოს გამოწვეული, ვთქვათ, კლიმატური ცვლილებები, ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, რევოლუციით, რომელიც იწვევს ცვლილებებს და ჩვენ ამოცან არის, რომ აი ამ გადასვლის პერიოდში არ მოხდეს მუშების ინტერესების დაზარალება და მაქსიმალურად დაუცვათ მათი ინტერესები. And then the reason I'm here in Georgia as well as this is we brought a group of trade unionists from around Europe. And we're having a discussion which is about how do we build the bridge from what we all have now to what we all want to have, like what's our blueprint for doing that. And I think being part of that group, being part of that discussion, means that your interests are properly taken care of in to make sure that nobody should take it for granted that we understand what workers in Georgia need. That's why it's so important that we have the GTUC there. და ამჟამად მინარეობს ალბათ გეცნობათ კონფერენცია, სადაც მრავალი ქვეყნის წარმომადგენლები არიან, პროფესიონალური ლიდერები და სწორედ ერთ-ერთი მთავარი თემა გარკვეულწილად ან სლოგანი გახლავთ ის, რომ ჩვენ ერთად უნდა ავაშენოთ ხიდი, რომელიც მიგვიყვანს ჩვენ აწყოდან წარსულისაკენ. ეს სწორედ აქ რა თქმა უნდა იგულისხმება მათ შორის საქართველოს მშრომელების ინტერესების დაცვა და სწორედ ამიტომაც მე ვარ და სტუმრობ საქართველოს პროფესიონალებს ბატონ ირაკლის თამამ მეტაურობით.